1873 წელს სანქტ-პეტერბურგში დაიბადა. სწავლობდა პეტერბურგის კონსერვატორიაში და სამხატვრო აკადემიაში. მუშაობდა ქიმიის საკითხებზე დიმიტრი მენდელეევის საუნივერსიტეტო ლაბორატორიაში. სწავლობდა ბერლინის უმაღლეს ტექნიკურ სკოლაში. სერგეი პროგოდინ-გორსკი დღეს ერთ-ერთ პირველ ფერად ფოტოზე და ფერად კინემატოგრაფიის სათავეებზე უნდა მოგითხროთ. პროგოდინ-გორსკს დიდი წვლილი მიუძღვის ადრეული ფერადი ფოტოგრაფიისა და კინემატოგრაფის განვითარებაში. საიმპერატორო კანის წინაშე საკუთარი ნამუშევრების წარდგენის შემდეგ ნიკოლოზ მეორე ნანახით აღფრთოვანდა და უმავე დაავალა პროგოდინ-გორსკის გადაიღო რუსეთის იმპერიაში შემავალი ყველა ოლქის ცხოვრების ამსახველი კადრები და ამისთვის ფოტოგრაფს ორი სპეციალური ნებართვა მისცა. პირველში ნათქვა მიიყო, რომ მისი უდიდებულესობა ნებას რთავს მას შევიდეს ნებისმიერ ადგილზე გასაიდუმლოების, როგორი დონიც არ უნდა მოქმედებდეს იქ, და ფოტოზე გადაიღო სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ობიექტებიც კი. მეორე დოკუმენტში ყველა ოფიციალურ პრიზმა უწოდებენ ხელი შეუწყოს პროგოდინ-გორსკ